და გეფრთხილებია სოფლის გამგებელს. რა პრეტენზია მაქვს და იმეს არ გუფრთხილებია? 35-ში და მოვსული ხავ მათი აზრით. 35-ში თავიდან. ო, თვეში 15-ში გამოცხადებულავთ, არ ვიცოდით. ერთითვის ბზანება იყო და 25-ში დიმილეგეს და მოდიო 500 ლარიან ჯარიმაკა გძულშიო. ვერ გეუგე. ყაჩაღობა კონსულაგერია თუ რა არის? Я твой როგორ ფიქრობ, როგორ უნდა გაგეგოთ ამის შესახებ ინფორმაცია, ვისგან უნდა გაგეგოთ? Что, როდესაც თავრობაში ბზანება შემოდის და სოფლის თავში ხან სინათლე და ხან არა და ხან მატარებელი არება და რამე არ დადე და გაზიარალი და ჰაერი არ არის, იქ და ეხვიდა და შეეკითხონ და სოფლის გამგებელს, მუხთარს, მერე პატა მუხთარს დაუთხრამ, დაანაწილე ვინცხას პილარამა აქვს. უსმა ტელეფონში რაფემ ნახეს მე, რომ ჯარემაზე მივდა მაშინ საქმე. ახო მიცოდენ მე ტელეფონი მქონდა ერთგვენო 15 რიცხვი გამოცხადი რომ ამ პერიამბავი დაგემარტებაო მაგრამ ეს იმისათვის იყო რომ აჭარას გეგმაში უსულეს 3500 ლარი კინათი მარადიდი და თუნდა ეს ახლა ლაპარაკი ახლა რას ვაკეთებ ხუალარაზეკ ჩომაკ პილარამა დავარტყან და კუგი დროშები და დავკიდო ასე ქალაქთა ვირბინო დაზე გამაფორმები ეს 1800 ლარი ასე გადამახდიეს. თუ არ და მამუშავონ, თუ არ და ამაღებიონ, თუ არ და გამაღებიონ, რაზე მითხარ? ბატონო, ანუ გარემოს დაცვის აგენტოში ამბობენ, რომ ჩვენი ფუნქცია არ არის ერილობითი სახით შევაწყოთ. თუ არ არის 20 კაცი რომ მუშაობს, ორი იყოს. მე დამნიშნონ ყველა ფუნქცია შევაწყოთ. და თქვენ უნდა გაგეგოთო ან სატელევიზიო საშუალებით, ან თქვა სხვა სახით, რომ ტელევიზია ჩვენ არ გვაქვს იმფრათ რომ მუშაობდეს. ახლა მო არ არის. გობი დადგი, პოლისი მომიხსნიეს. იძმესამა მომიხსნეს, აგერ 4 ოპერაცია მაგ აგოჟმა გაკეთებული, უფაროდ გეუკეთე. ახლა მივდივარ, ვერ გეუკეთებ. ახლა უყურე რა ხდება. გამგეობა რაზია? ამახონდა გააფრთხილოს, რომ თათბირი ხო იყო ახანეს. ხომ იყო რაიონის წარმოადგენლების დეპუტატებია თუ რაღაცა, ხომ გევდა ეს ამბავი? ხო და გააფრთხილონ კირნაჩი, ქედაში, მარადიჩი, ყველგან და გააფრთხილო. ხალხი არ გუფრთხილებიან ესე. დაიცის ახლა ნაზიმა გახაბერიძე ჩობანმა ტყეში ამოსულია შეხედე ქალის ვერ მეიყვანა ფული არ აქვს და ოქროობა ურუგდა ქალს რა იცის რა იმ კაცო გეკითხები ბლაგ 2000-ზე ართვეს ახლა 500 ჩობანია ტყეში ცხოვრობ ქალაქი ჩამოდის წელიწადში ერთი და პილარა მაიღი და 1000 ის უკან მაცა ღობე გააკეთო საათია და ახლა თქვენ სახელგორი მე ვარ საბუჩი დავით გაბიდაძე ქვი ასლანი და მიძახიან კლიჩკას წვერა და მე თავრობის კაცი ვარ თავრობას ვეხმარებოდი და ვაკეთებდი მაგრამ აცი არ მოვდორ ხეობაში არ მოვდე გვეჩი ხომ მედექი აცი всё თესობას უჯახი თესობას უჯახი არ მოვდორ მე სოფელში ბლატის მაგ დავერიაც მაგ და კაცის ვარ ხო და